იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ბინის ძარცვა. შედი ბიჭო, შედი. ბიჭო, რა სიბნელეა ჩემი, რამეს არ დავეტაკობ. ვა, კედელია მოდი. ბიჭო! წინავს, გოგოს წინავს, დაგვენდრა. წავედი. მე მაიცა ბიჭო, რა ეგრევე. აუ რა გოგოა ძმაო. რა გოგოა, წამოდი, შენ ნორმალური ხო ხარ ბიჭო? ჩემ. მალე ბიჭო ჩააწყვე, გაეღვიძება და დაგვენდრა. რა გოგოა, შეხედე ბიჭო, ოქროულობის დედა რო ადი. ეუ დედა. ბიჭო დაანებე თავი, აიღე რაღაცები და წამოდი. ბიჭო, რა გინდა ბიჭო? რა გამოშტერდი ყველაფერი როგორ მოხდა? აუ რა მანქანა, აუ რა ძაღლია, აუ რა დეგი. გული არ გიყიდე. ნახე რა გოგო არის ძმაო. ამ სიბნელეში რანაირად დაინახე რა, რას ხედავ ამ სიბნელეში ბიჭო? არა, არა, რატო? არა. გამოდი, რატო შენ? ბიჭო ჩააქრე ბიჭო. ბიჭო ნახე დედა. გაიღვიძებს ეხლა დარეკავს პატრულში და დაგვენძრება ორი. ეგ მინდა რომ გაიღვიძოს მომენატრა ძმაო, იმდენი ხანია წინავს ბიჭო. ვაიმე დედა რა კაი გოგოა. არა, კაი გოგოა, მაგრამ თუ გაიღვიძებს ძალიან ცუდი იქნება დამიჯერე. ბიჭო, რატო იქნება ცუდი ბიჭო? მშვენიერი გოგოა ძმაო, რა გინდა მაგებიდან? დაანებე რა თავი. და სანამ გააღვიძებ, დაანებე თავი. всё, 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 всё. წავედი, всё. მე რო გოგო მინდოდა, მინდო, მინდო, მინდოდა, ნეტაი რომელი მინდორში. კაროჩე ხა შენ მაგას გააღვიძებ. ანუ რა გინდა ბიჭო? შენ ახლა მაგას გააღვიძებ, იმდენ იდიოტობას ლაპარაკობ. ჩაიცვი და წავედი. შენ ერთი წუთი ძმობას გაფიცებ. ერთი წუთი. გააღვიძებ ბიჭო. ნახე შენ ძმობას ფიცავარ. მე როგორც მძინავს ზუსტად ისე აცვიან ნასკები. თან დაბალყელი არის ამასაც ძმაო. იმენა შენ მიყვარდა. გაეღვიძება და დაგვერხე, გეუნები. მიყვარდა. რა გინდა? მე წავალ მაშინ და გიყვარდეს, არ მაინტერესებს. იმენა შენ მიყვარდა. მე წავედი და მიდი და მიხედე შენ ამას, არ მაინტერესებს. აი, რა იყო ერთად ვართ მოსულები, რა გჭირს ბიჭო, გოგო შენ მიყვარდა ძმაო და მიდექი გვერდზე რა. კაროჩე დავაი ხა. სულ ყველაფერს მოკიდე ხელი და გავედით. დავაი. სულ ყველაფერს მოკიდე ხელი და გავედით, რა ვიცი რა, რა მოკიდოთ ხელი და გავედით. ძვირფასეულობა წავიღოთ, მთავარი ეგ არის. ბიჭო, მომისმინე, ოკეი, მაშინ შენ ხელებში მოკიდე, მე ფეხებში და წავიღეთ. მოიცა ხელი და ფეხი რა გვინდა, რა გვინდა? ბიჭო, ამაზე ძვირფასი ვინ წავიღო აქედან შენ ძმობას ფიცავ. არ გვინდა დამიჯერე ძვირფასეულობა ნივთები რაც არის ისინი ავიღო და წავედით. არ გამიცივ. აა, ეს ჩაკეტილია, უეჭველი რაღაცაა მაშინ? შენ რო გევლე. ბიჭო, მომისმინე, ერთი წამი, ერთი ერთი წამი. აბაზანაში შევალ, დავს მოტრავ რაღაცეებს და მოვალ რა. აი, აი, დავაი მიხედე. ეს მისამაგრე უეჭველი ოქროსია. რა ქენი ბიჭო, შენ ნორმალური თუ ხარ ბიჭო? ეპრანჭება ბიჭო, რა გინდა ბიჭო, შენ გამაგებინე. ენისწვერი მიადე სიბრძნისკვის. უფრო მაგარი, ვაი შენს პატრონს, შენსაც თუ გაიღვიძა დაგვენძრება. მე ვიცი როგორ მოვაწონო ეხლა ამას თავი რა. ძვირფასეულობა და ფული დავტოვოთ და წიგნები მოვიპაროთ ძმაო. წიგნები რატომ? რას ბიჭო, ნახე. გაიღვიძებს რა და რას იტყვის, რომ იმენა ინტელექტუალურმა ბიჭმა გამქურდაო ძმაო. დარწმუნებული ხარ? უეჭველი მაგას იტყვის ძმაო და ხო აზე. მე მგონი იცი რას იტყვის? მაგარი იყო. რა იყო? ხო, ოქროები დატოვა წიგნი წაიღო. მე მგონი მაგას იტყვის. კი. რაღაცა ლოგიკა არის კი. კაროჩე, ხო და ლოგიკა თუ არის, ადექი და წავიდეთ. ბიჭო, მომისმინე ეხლა რა, ცოტა შავებში რო ვარ და რაღაც ბაცნურად ხო არ ვარ რა, მამამისის კარად ხო არ გადა. არ გინდა, საკაიფ გიხ მოიცა. გაგიჯდება, პროფესორი ხარ მაგ პიჯაკში. იმინა გაგიჯდება. ამის ნომერი როგორ გავიგო? ჰა? ნომერი როგორ გავიგო ამის? ტელეფონის ნომერი? ხო. ბიჭო, სახლი გავტეხეთ, ატმეჩკები გვაქვს. ზუსტად ვიცი სად ცხოვრობ და ტელეფონი მე მაქვს. თუ გინდა გადმოგირეკავ. კაროჩე რა. მომისმინე ეხლა რა. ხმამაღლა არ ილაპარაკო. ხმამაღლა არ. გაეღვიძება. ერთი წამი. შენ ძმო პასპიცა ვარ თუ ზღაპარში არ მეგონოს თავი ძმაო. მძინარე მზე თუ ნახავი, მე პრინცი მივალ და კოცნით იმენა გამომაღვიძე რა. ჰა? ეგრე იქნება, აი რომ გაიღვიძებს ვაფშე მაგარი იქნება. ხო რა. გაიღვიძებს რომ ეს ოქროები გადაიქცება კვახად. ყველაფერი უცებ. პატრულს გამოიძახებ, კვახად გადაიქცება ყველაფერი და მე და შენ ხო იცი სად ვიქნებით მერე? ხო. ციხეში. მერე ეს იქნება ბედნიერი ჯამთელი, ჭირი იქა ლხინი აქა, ქატო იქა ფქვილი აქა და ჩვენ ვიქნებთ უბედურები. ბიჭო ღირს რა. ღირს, მე არ მიღირს ძმაო. შენ თუ გევასება ძმაო? გამოდი ერთ წამი, გამოდი. შენი იყოს, მე არ მინდა ძმაო. გამოდი. მე სროქზე არ წავალ ამის გამო. მაგარი. ეს უნდა გადაგიღო. კაროჩე, პირველი ბიჭი გვეყოლება რა. ოღონდ მამა შენი სახეს არ დავარქმევ. არ მინდა რა, იმიტომ ბადრის სახელი ერქვას რა, შენი სიმამრის თუ ჩემი სიმამრისო. არ მინდა რა. ხო, არ გოგო, მე რასაც გეუბნები, ისე იქნება და ვსიო ახლა არ უნდა მაგას ის რა. დამიწყო ახლა ამან. გადაბრუნდი და ეძინე როგორც საჭიროა ისე რა. აი ნუ ჭხუბობ ბიჭო, შერიგდი თო რა გაჭხუბებთ ჩემ. ბიჭო, ჯერ ძინავს და უკვე ჭხუბობ და რო გაიღვიძებს მე რა იქნება. ადექი ახლა წავიდეთ, სანამ გაიღვიძებ და შევირგოთ ეს. ბაზარი არ არის. ბრასლეტი წამოიღე. არა რა. კაროჩე პატრულს ვირეკავ რა. რატო? ვსიო. ცოლი მომყავსო ეუნები თუ რა არის, ვერ გავიგე. ბიჭო, არა რა. მოდი რა, მე წავალ მაშინ ძმაო და შენ დარეკე რა, ეგ მომეცი ბრასლეტი. ნუ ყვირი ხარ. მომე ეგ ბრასლეტი ერთი წუთი, მომე. მომეცი კაცო. რანაირი კაცი ხარ ბიჭო. ვსიო, კარგად იყავი რა. კაროჩე უყურე ერთი წამი რა. რატო რეკავ, არ გაინტერესებს? რო გარბი ხარ პირდაპირ და მტოვება აქვს ძმაო. რა გინდა, მეჯვარე გინდა ვიყო ბიჭო, არა, გოგოებს რა ნასამართლევი ტიპები ხო ევასებათ. ო, მაგრა ევასება ძალიან. მოაზე ხარ და ისეთ ვაფშე დანა დამარტყი აქვს ნობას გაფიცებ. რატო? ბიჭო რა შრამიან ტიპებზე ხო ვაზე ხარ რა გოგოები მე რა. მაგარი ხარ. მაკონტი, კაროჩე ვრეკავ რა იტოგში რა ვსიო. მოდი ახლა მე რას ვიზავ, იცი? შენი ქორწილის ამბებს მოვაგვარებ და მოვალ, კაი? მეჯვარეთ მინდოდა ყოფილიყავი. დავაი ბიჭო რა აქედან რა. შენ გენაცვალე იმენა რა საყვალა ძინავს დო. თქვენ გაქვთ უმილის უფლება, ყველაფერი რასაც იტყვით შეიძლება გამოყენებული იყოს სასამართლოზე თქვენს წინააღმდეგ. არ მინდა ბიჭო. გაეთრი აქედან ჩემი ოთახი დაასახლე. დიოტი დეგენერატი. როგორ უყვარვა ბიჭო ნახე ჩემი მე. გაუყვარხარ გამოდი ერთ ბავშვებს მიმიხედე სანამ გამოვალ რა დედაფიცა ვარ დიდი ხანი არ ვიქნები იქ. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკეთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.